გამარჯობა. ეს არის Logic Solicitors და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რა ხდება თუ უგულებელყოფთ letter before the actions, ანუ სასამართლოში სარჩელის წინარე წერილს. პასუხი მოკლედ, თავდაპირველად არაფერი, მაგრამ მალე ყველაფერი letter before the action უბრალოდ დამაშინებელი ფურცელი არ არის. ეს არის ბოლო შანსი დავის მოგვარებისთვის. სანამ სასამართლო პროცესები დაიწყება. თუ უგულებელყოფთ, გზავნით მკაფიო შეტყობინებას. მე არ ვერთვები, რაც შეიძლება ნიშნავდეს სანდოობის დაკარგვას, სასამართლო დავას, ან ზოგ შემთხვევაში სამართლებრივ ხარჯებსაც კი. სასამართლოები ელიან, რომ მხარები თავიდანვე იჩენენ გონივრულობას და თანამშრომლობას. თუ არ უპასუხებთ და სარჩელი დაიშვება, მოსამართლემ შესაძლოა ხარჯებზე დაგაჯარიმოთ, თუნდაც საბოლოოდ მოიგოთ საქმე. დრო გადამწყვეტია, უმეტესწილად ასეთ წერილზე პასუხისთვის 7-დან 14 დღემდე არის მოცემული. გამოიყენეთ ეს გონივრულად, მიიღეთ იურიდიული კონსულტაცია, სადაც მოლაპარაკება ან მოემზადეთ თქვენი დაცვის პოზიცია. ასე რომ, თუ მსგავსი წერილი მოგივიდათ და გიდევთ მაგდაზე, არ შეშინდეთ, მაგრამ არც უგულებელყოთ, რადგან სასამართლოში სიჩუმე შეიძლება ძალიან ძვირი დაგიჟდეთ. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი მეტი სამართლებრივი რჩევების მისაღებად.